BMG სპეციალურად გოგონებისა და ქალებისთვის შექმნილი Google-ის ინიციატივა სასარგებლო ვორქშოპი, ინტერაქტივით, კომპიუტერული ტექნოლოგიები და სხვა მნიშვნელოვანი მიმართულებებით. ნინო, ნანიტაშვილი და სალომე ვახტანგაძე Women Tech Makers-ის ორგანიზატორები მომგებიანი ნარატივით ცხადია. გადაცემაში მოგეს სალმებით, უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. არაჩვეულებრივი პოზიტივი ტრიალებს ახლა ჩემს სტუდიაში, ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილები და ძალიან კარგი ამბის თხრობით, რომელიც იქნება მამოტივირებელი ჩვენი მაყურებლისთვის. ცხადია, ნინოსთან არაერთგზის მქონია შეხება სხვადასხვა გადაცემის ფორმატში, თუმცა სალომე დღეს გავიცანი და ძალიან მახარებს ეს ფაქტი. სალომე დაგიბრუნდები აუცილებლად მნიშვნელოვანი ნარატივი გაქვს ნამდვილად. ნინო, Women Tech Makers-ის გლობალური ინიციატივა, რომელიც უკვე მეხუთედ ტარდება საქართველოში და ჩვენ გქონია ამაზე საუბარი უკვე, თუმცა აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ კიდევ მისი მნიშვნელობა. მეხუთედ ტარდება, რისთვის, რა არის მთავარი მიზანი და ვინ უნდა გააქტიურდეს სწორედ ამ პროექტის ფარგლებში. კი ბატონო, პირველ რიგში მადლობა რომ მოგვიწვიეს და მხარს უჭერთ ჩვენს ინიციატივას და რეალურად გლობალურ წამოწყებას. Women Tech Makers არის კომპანია Google-ის მასშტაბური გლობალური ინიციატივა, რომლის ფარგლებშიც 100-ზე მეტი ქვეყანა ერთიანდება და ყოველ გაზაფხულზე ვატარებთ ხოლმე ღონისძიებებს, რაც მიზნად ისახავს გოგოების და ქალების ჩართულობის წახალისებას ტექნოლოგიების სფეროში. აუცილებლად. მე მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ არის უბრალოდ ის, რომ რაღაც თანასწორობას ვითხოვთ სამუშაო ადგილებში ტექნოლოგიებში. არა, ეს უბრალოდ არის ის, რომ ტექნოლოგიები არის ძალიან მაღალანაზღაურებადი, ყველაფერი რეალურად დღეს ყოველ პროფესიაში ძალიან დიდი როლი უჭირავს ტექნოლოგიებს და უბრალოდ გოგოების დაინტერესება ამ მიმართულებით გავრცელებული სტერეოტიპების გამო არის ძალიან დაბალი. ანუ მაგალითად თუ არის ძალიან ბევრი ესე ვთქვათ მაგალითი, რომ ვთქვათ თუნდაც სკოლის მასწავლებლები ნაკლებად ახალისებენ იმ გოგონებს, რომლებიც კარგად სწავლობენ მათემატიკას თუ სხვა სამეცნიერო საგნებს, თუ კარგად სწავლობ შეიძლება ბიჭის ტვინიც გაქვს და არაერთხელ გქონია ესეთი შემთხვევები და გაგვიხილავს კიდეც ქალების ნარატივში. ეს მიზანი არის ის, რომ გოგოებს ვაჩვენოთ თუ რამდენად მნიშვნელოვანი და საინტერესო შეიძლება იყოს პროფესია ამ მიმართულებით. თუმცა, ნინო, არის ძალიან დიდი ინტერესი უკვე გოგოების მხრიდან საქართველოში გულისხმობ მსოფლიოში მით უმეტეს, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან ბევრი გოგოა დაინტერესებული სწორედ ტექნოლოგიებით და მუშაობს, ასევე საქართველოში ამისთვის უამრავი ჰაბია შექმნილი და უამრავი შედეგიანი პროექტი და ნამუშევრიც გაგვიხილავს პირდაპირ ეთერში. თქვენი დაკვირვებით, აი 5 წლის განმავლობაში, 5 წლიანი უკვე ისტორია აქვს ამ მნიშვნელოვან ღონისძიებას, რამდენად გაიზარდა სურვილთა და ინტერესის რაოდენობა სწორედ ამ სფეროში ქალების მიერ. კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ ძალიან გაიზარდა, არა მხოლოდ ჩვენი ინიციატივის ფარგლებში, არამედ ძალიან სასიხარულო არის, რომ სხვა კომპანიები, სხვა ორგანიზაციებიც უერთდებიან ამ კამპანიას, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ საქართველოს ეს ვთქვათ რეალობა, ეს არის მსოფლიო რეალობა, რომ ვთქვათ ქალების წილი შეიძლება 10%-იც არ იყოს ტექნოლოგიებში, მაშინ როდესაც იკარგება რეალურად რესურსი ამ ძალიან ცოდნის ეს ვთქვათ ექსპერტობის ამბავში. წელსაც მე მიხარია, რომ ჩვენი ინიციატივა არა მხოლოდ ჩვენ განვახორციელებთ, შემოგვერთდა საგანმანათლებლო სექტორიც, მაგალითად თავის უნივერსიტეტი სახელმწიფომ დაგვიჭირა მხარიჯი და თბილისის მერია და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ კერძო სექტორიც აქტიურად ჩაერთო ტერაბანკის შემთხვევაში ამ კონკრეტულ წელს და მე ვფიქრობ რომ ჩვენ წელს და შარშან ავრჩიეთ სხვა განსაკუთრებული ასე ვთქვათ სამიზნე აუდიტორია აქამდე თუ უბრალოდ ვატარებდით ფართო აუდიტორიაზე ღონისძიებებს ეხლა აქცენტი გვაქვს სკოლის მოსწავლე გოგოებზე არაჩვეულებრივი აქცენტია მართლა ძალიან გვიხარია ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ესეთი სახის ღონისძიება მინდა ვთქვა რომ სოფლიოში ერთადერთი Women Tech Makers ინიციატივა ვართ, რომელიც ბანაკებს აწყობს და ამიტომ ძალიან მოვუწევთ Google-საც და ასე ვთქვათ ხარს გვიჭერს და ეს აქ რეალურად გზნობთ იმ სარგებელს, რაც შეიძლება მოუტანოთ გოგონებს. ჩვენ წელს ყავდა შარშანდელი მონაწილეებიც და მათი ასე ვთქვათ საუბარი იმდენად შთამაგონებელი იყო, რომ რა მიიღეს და რამდენიმე გადაწყვიტა თუნდაც რომ გახდეს პროგრამისტი ან რამდენად სრულ წარმოდგენები ქონათ, რომ ეს არის მოსაბეზრებელი, მოსაწყენი არასოციალური პროფესია და ამ დროს ჩვენ ყავს ძალიან მაგარი მაგალითები, მაგალითად სალომე თვითონ, როგორც ძალიან წარმატებული ახლა Google-ს რამდენად უყვარვართ ჩვენ, იმიტომ რომ სალომეს აქვს 5 წლიანი გამოცდილება Google-ში მუშაობისა, არა მხოლოდ ბლოკჩეინი მის ხარჯზე, ასევე ლექტორი გახლავთ სალომე ძალიან მნიშვნელოვან საგანს და მიმართულებას ასწავლის სტუდენტებთან ურთიერთობა კიდევ მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთი გამოცდილება გაქვს საერთაშორისო. მოგვიყევით თქვენი 5 წლიანი მუშაობის შესახებ უცხოეთში, ახლაც აგრძელებთ პარალელურად სხვა მიმართულებებით და სხვადასხვა რეგალიებით მუშაობას, მე შეიძლება დავიბნე კიდეც რამდენი მიმართულებაა და რომელი ერთი ჩამოვთვალო და საქართველოში რეალიზება რა იყო თქვენი მთავარი მამოტივირებელი სწორედ სტუდენტებთან ურთიერთობისას? ხო, კარგი, დავიწყებ ანუ Google-ით.
თუ ხარ ვართ Google-ს. დავსვით კითხვა. ჩვენ ვუყარვართ როგორც ნინო თქვა რომ ჩვენ Google-სო ძალიან მოვწონვართო ჩვენ პროექტებზე ვსაუბრობდით. ხო, არ გვისმენდა. არა, კი გისმენთ, კი, მაგრამ რაღაცეებში არ უყურებთ და არ გუკეთებს კარგ სერვისებს Google Play-ს და ასე შემდეგ. ხო, ეს ეხა ფაქტი არის, რომ Google-ის რაღაც დამეური სერვისი საქართველოში ჯერ არ არის, იმიტომ რომ ალბათ Google-ი ორიენტაციას აკეთებს იმაზე, რომ ნუ სადაც არის დიდი მარკეტი და ნუ საქართველოს ამაში ჯერ არ შედის, მაგრამ მივიწევთ ამისკენ. ნაბიჯები ქართველის ანუ ინიციატივით და ამ შემდეგ ამაში პროგრესი გვაქვს. რაც შეეხება ჩემ გამოცდილებას Google-ში, ხო 5 წელი მუშაობდი, 3 წელი მუშაობდი Google-ის საძიებო სისტემაზე, რაც ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, იმიტომ რომ საძიებო სისტემა მაგალითად ძალიან მთავარი პროდუქტია, ეხლა როგორც იცით და შესაბამისად Google-ის აი ყველა ტექნოლოგია რაც აქვს, ყველაფერს ვეხებოდი, როცა იქ მუშაობდი, ასე რომ ეს ჩემთვის ახალი უნივერსიტეტი როგორც კი დაუნთორე, ეგრევე დავიწყე Google-ში მუშაობა და ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი alma mater-ია რა, მე თუ ჩამოვთვლით რაღაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, შემდეგ რაღაც ნიუ-იორკის უნივერსიტეტს, ალბათ Google-ის იქ მუშაობაც, გამოცდილებაც არის ანუ ყველაზე და ნამდვილად საქართველოს პოპულარიზაციასაც ახდენდით ალბათ Google-ში თანამშრომლებთან. საქართველოს სისტემაზე როდესაც მუშაობთ, ეს აუცილებელია და საქართველოს პოპულარიზაციას ვახდენდი კი, როდესაც ანუ ძალიან რთულია რომ ვერ მიხვდე მე საიდან ვარ, იმიტომ რომ ტატუ მაქვს საქართველოსი და გამარჯვებას მართლა კი არ მიმიქცევია ყურადღება. გამარჯვებას როცა ადამიანი მეუბნება, მე რაღაც მეორე იდახს უწევთ ეგრევე, ხო? ეგრევე იწყება საქართველოს ლაპარაკი. ძალიან რთულია ჩემთვის ავიცილო ამ თემაზე ლაპარაკი. ხო, შემდეგ 2 წელი კიდევ მუშაობდი, ეს Google Ideas ერქვა მაშინ ხეთ იქ ქვია, რაც ჩვენ მუშაობდით, ანუ მსოფლიოს გეოპოლიტიკურ პრობლემებს უყურებდით და როგორ შეიძლება ტექნოლოგიებით ამ პრობლემების გადაჭრა და ეს ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო და ჩვენ აი ხა ბავშვებსაც რო ჩვენ მქონდა ურთიერთობა ბანაკის პარკებში, ანუ მთელი ბანაკის განმავლობაში ამის ახსნას ვცდილობდით, რომ იცი რა არ აქვს მნიშვნელობა შენ მაგალითად რა პრობლემა არის შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ან რა არის შენი ინტერესის სფერო, აი ტექნოლოგია შეიძლება ბევრ რაღაცაში გამოიყენო, ხო? ანუ ყველაფერი შეიძლება გამოიყენო და მით უმეტეს ახლა გეოპოლიტიკურ პრობლემების ტექნოლოგიებით გადაჭრა ბევრ ადამიანს არ მოდის თავში, მაგრამ ესეც დავინახე რა ხო საერთაშორისო მაგალითები და დანერგვა აუცილებელი რეალიზება საქართველოში ამისა. სტუდენტები რამდენად დაინტერესებულები არიან გოგონების სწორედ ტექნოლოგიებით? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩემი სტუდენტები არიან არ ვიცი, აი საოცარი იმედის მომცემები რა. ყველა წელს არის რამდენიმე ისეთი სტუდენტი, რომ ერთ 5 წელიწადში თუ არ მაჯობებენ, ძალიან მეწყინება რა. ანუ ლექციაზე კარგი ფორმულირება იყო. მოგიწოდებთ პირდაპირ ქალების ნარატივიდან აუცილებლად უნდა აჯობოთ სალომეს, იმიტომ რომ გაუცრუდება მას უბრალოდ იმედები და არ ვაპატიეთ არავის. ძალიან ჭკვიანები არიან და ნუ თავისუფალ უნივერსიტეტს ალბათ ბევრი ღირსება აქვს და ლექტორები და ამ შემდეგ, მაგრამ თვითონ ეს სტუდენტები არიან ძალიან დიდი ფასეულობა, იმიტომ რომ ერთმანეთისგანაც იმას სწავლობ, იმიტომ რომ მეც ვსწავლობ იმათგან, ისეთ ჭკვიანები არიან. სტუდენტებთან ურთიერთობა სასიამოვნოა. რაც შეეხება ხო ძალიან. რაც შეეხება ქალების, ანუ ვერ ვიტყვი, რომ მე მგონი რომ რაოდენობით ბიჭები უფრო მეტი არიან ვიდრე გოგოები, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ დონით რამე განსხვავება, ანუ გოგოებიც ძალიან კარგები და ჩემს საგანში ყოველ შემთხვევაში გამორჩეული იყვნენ გოგოები, თუმცა რაღაცა ის სპეციფიკებში რაღაც განსხვავება არის, იცით, აი რაღაცა აი ეხლა რთული არის ეს რომ ავხსნა ისე რომ რაღაც არაპროგრამისტებმა გაიგონ, მაგრამ ძალიან თვალშისაცემია ეს განსხვავება, ანუ აი მაგალითად თავიდან როდესაც ისეთი დავალება ჰქონდათ, რომელიც ანუ ხელით რაღაცა თეორიული მტკიცება უნდა ეკეთებინათ, გოგოები იყვნენ ბევრად უკეთესები ვიდრე ბიჭები და ეს როგორც წესი გამოწვეული იყო ალბათ იმით, მე ესე ავხსენი ყოველ შემთხვევაში, რომ აი მაგალითად ბიჭები რაღაცას წერდნენ და არ ამტკიცებდნენ. აი უბრალოდ ბიჭები მიჩვეულები არიან, რომ ამბობენ და გასდით და ანუ გოგოები ალბათ ჩვენ მიჩვეულები ვართ და თუ კარგად არ დაამტკიცებთ პრობლემა. სულ სხვა სენსიტიურ თემას შეეხო ახლა სალომე უკვე. ხო და გოგოები მიჩვეულები ვართ თუ კარგად არ დაამტკიცა, ისე არ გაუდის რა, კარგად უნდა დაამტკიცოს და აი ამ დასაბუთება სჭირდება აუცილებლად გოგოს ნებისმიერ შემთხვევაში. იყო ძალიან მკვეთრი განსხვავება პირველ რამდენიმე დავალებაში. აუცილებელია როგორც გოგონებისთვის, ასე ბიჭებისთვის ცხადია ძალიან მნიშვნელოვანი თემა შეეხეთ, რომელსაც ცალკე გადაცემა უნდა დაუთმოთ, აუცილებლად იქნებით მოწვეული, მე იმედი მაქვს, თუ კომფორტულად იგრძნობს თავს. ცხადია, თქვენ ამავდროულად ახერხებთ კიდევ სხვა სამუშაო ლოკაციების შეთავსებას, ამაზეც მოგვიწევს შემდეგ საუბარი. კონკრეტულ ვორქშოპზე რა იქნება განსხვავებული, ნინო მოგიბრუნდებით და მხარდამჭერები უკვე გავიარეთ, რომ მნიშვნელოვანია, სწორედ კერძო სექტორის ჩართულობა, სახელმწიფოს ჩართულობა, რა არის განმასხვავებელი მეხუთე უკვე ასეთი ღონისძიებისა, როდესაც გვაქვს ამხელა შედეგი და ამხელა ჩართულობა და ინტერესი საქართველოში. მე ეჭვი მაქვს, რომ პირველ ეტაპზე ასეთი ინტერესი
არ იქნებოდა პირველი ღონისძიებისთვის. ეტაპზე სიმართლე გითხრათ, ამ თემაზე რო საუბრობთ, ცოტა სასაცილოც ანუ არ ეგონათ, რომ რამე პრობლემა არის ან რამე მხარდაჭერა ჭირდება ამ მიმართულებით. წლევანდელი ღონისძიების განსხვავება ერთადერთი ის არის, რომ ჩვენ თუ შარშან ბანაკი გავაკეთეთ, თქვა ბანაკის დროს მინდა აღვნიშნო ასევე, რომ როდესაც ვაკეთებთ ბანაკს სკოლის მოსწავლეებისთვის, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მოვიცვათ საქართველოს ყველა რეგიონი. ან წელს მაგალითად მონაწილეები გვყავდა 24 სხვადასხვა ქალაქიდან თუ სოფლიდან და მონაწილეებს 80 მონაწილეს ნახევარი არ იყო თბილისიდან. ანუ ეს გვინდა რომ მკვეთრად ხაზი გაუსვათ, ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენი ბანაკი არის ყოველთვის უფასო, იმიტომ რომ არ გვინდა რომ აი მატერიალურ შესაძლებლობაზე იყოს დამოკიდებული ის თუ რამდენად მოახერხებენ ტექნოლოგიებს ეზიარონ ესე ვთქვათ. წელს განსხვავება იყო ის, რომ მაგალითად ჩარშან თუ ფაბრიკაში ჩავატარეს და მხოლოდ რაღაც რეგიონიდან ჩამოსული მონაწილეები რჩებოდნენ, წელს ყველანი ერთად წავიყვანეთ ბაზალეთის ტრეინინგ ცენტრში და ძალიან კარგი მუხტი ტრიალებდა, ანუ მართლა ბანაკური განწყობა იყო, ყავდა 14 სპიკერი, გოგოებიც, ბიჭებიც, მენტორები ყავდა, ასევე ძალიან კარგი სტუდენტები და მე ვფიქრობ, რომ ეს მაგალითის მიმცემი ადამიანები, არა მხოლოდ ქალები, არამედ კაცებიც ესეთ ღონისძიებებზე არის ძალიან მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენი პროგრამით გვინდა რომ მაქსიმალურად წავახალისოთ გოგოების ჩართულობა და ამ მიმართულებით მათი ერთად მუშაობა, ანუ მინდა ერთით თქვა, რომ ერთი მაგალითად ბიჭის ყავდა წელს ბანაკში, იმიტომ რომ ძალიან გამოხატა ინტერესი და ჩვენ დაუშვით გამონაკლისი და ვთქვათ, იმის მინდა ხედავთ, რომ თავიდან არ ვიცოდით ლოჯისტიკურად რამდენად შევძლებდით, რომ ამ ხელა ბანაკში თქვათ ყავდა ერთი ბიჭი მონაწილე, მოახერხეთ ისე, რომ მასაც არ გაუცრეთ იმედები და ტატო ჩამოვიდა წალენჯიხიდან და შემოგვიდა. მთავარია ნიჭი, შედეგი და საქართველოს განვითარებას და წარმატებაზე ორიენტირება. ეს არის ნამდვილად მომავლის პროფესია და მეთანხმებით, გამოცდილები ხართ ორივე სწორედ ამ მიმართულებით და მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე ვდგავართ მთელს მსოფლიოში სწორედ ამ მიმართულებით. არაერთხელ იქნებით ჩვენი სტუმრები, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს. ძალიან ბევრი მოხალისე ამ ვორქშოპში ჩართული, როგორც მივხვდი, ბევრი საინტერესო ამბავი, რომლის შედეგის შეჯამებას კვლავ ქალების ნარატივში მოვახერხებთ. ამის დიდი იმედი მაქვს. ასევე ნინო ნანიტაშვილი და სალომე ვახტანგაძე Women Tech Makers-ის ორგანიზატორები სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი.